დავსტო ბედნიერათა შორი რიცხვი ვარ, რომელიც ბატონი თამაზის არ გიდა კეთილ გაწყობილი დაურდებლობას. ბავშვ თავში ფიქრობ, რომ გააკეთა განცხადება, რომელიც მას პირსებას ნამდვილად არმატებს. სულაც არაა ბატონი თამაზ ალბალდებული უყვარდეს და მოწოდეს რესპუბლიკელ პარტია. ჩვენ იმის გარეშეც როგორმე ვარცხებობთ, როგორმე ვიშოვებთ ამ ქვეყნის აკეთილ დღეოდ. ისეთი შეხედულებებს ამას, როგორც ბატონი თამაზია, წეს არ უნდა მოწონდეს და ძალიან ლოგიკური რამ. ადამიანი, რომელიც ახლა წინდის ჭირებზე ლაპარაკობს, რაღაცებს ახლა ნაპოლეონ იმ სიტყვებთან დიდი არაფერია და ალბათ ნაპოლეონი არ ვიცი ვინ არის, ჩვენ შორის მე ნაპოლეონს არ ვიცნობ. ნაპოლეონს არ ვიცნობ, თუმცა ახლა თუ ფიქრობს, რომ ახლა მთავარსარ, როგორც მთავარსარდალი ნაპოლეონი, მთავარსარდლების ყავს ახლა თუ არ ხო? ძალიან სპეციფიურ პირობებში შეიქმნა ის კოალიცია, რომლის წევრებიც მეცვალა და ჩვენი პარტიაც არის, მაგრამ ეს ჩავლილი ეტაპია და შემდგომში სამომავლოდ ფიქრობ, რომ რაღაცნაირად ეს პოლიტიკური სპექტრი აუცილებლად უნდა დაიწმინდოს და ისეთი ადამიანები, რომლებიც რაღაცნაირად ელემენტარული პოლიტიკური კულტურა არ გააჩნიათ და ელემენტარული წარმოდგენა არ აქვს სრულად რაღაც სოფლიოში და საზოგადოებაში მიმდინარე პროცესებზე, რომ ასეთი ადამიანების ადგილი ფიქრობ პოლიტიკაში, ახლა ყოველ შემთხვევაში თანამდებობებზე არ უნდა იყოს.